ერთი დღით განთიადის სტუდია ჩვენთან საინტერესო სტუმრებს დაუთმეთ. ეს საინტერესო სტუმრები იყვნენ ბავშვები, განთიადის თანამშრომლების შვილები. საინტერესოა, როგორ ხედავენ ისინი ჩვენ სამსახურს და როგორი სურვილები და ოცნებები აქვთ მათ. ერთად ვნახოთ. სამი, ორი, ერთი, წავედი. დიომშვიდობისა, მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა განთიადი. მე ნინო ჯმუხაძე ვარ. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. დიომშვიდობის ეთერშია გადაცემა განთიადი. მე ვარ თინა მიქიაშვილი. გილოცავთ ბავშვთა დღეს. დიომშვიდობის ეთერშიას მომყურებლებო. დღეს უყურებთ განთიადს. მყავს თაია, 5 წლისაა. მე რომ ხედავ თაიას, უმიჩინის. იკიდი ვიოთ რო გაიტისოს. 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 სკოლაში ვარ, ხანდახან ტელეფონს თამაშობ, ხანდახან რაღაცებს უყურებ და ვერ მავიწყდება უყურება. იშვიათაც უყურე დედას, მაგრამ მომწონს. მე რო ვიყო გადაცემის წამყვანი, გადავიღებდი კომედიას. გავხალისებდი ბავშვებს და სახალისო იქნებოდი, მეც გავხალისდებოდი. მაჩქარებს ხოლმე რომ სკოლაში წავიდე და მეჩხუბებდა რომ ადრე არ ვდგები. მაქებს რომ ხანდახან რომ კარგ ნიშნებს ვიღებ სკოლაში და კარგი ყველაფერს სწორად როგორც დედა მუშაობს ტელევიზიაში, მამაც ტელევიზიაში. მე ხანდახან მარტოლ თამაშობ, იმიტომ რომ დედას არ ცალია ხოლმე, ტელეფონზე ლაპარაკობს. და კითხულობს ხოლმე ეთერში რო წაიკითხო და დაიზებინოს. ჯერ კომპიუტერში მეორებ რაღაცებს, ანუ სწავლობს სცენარს. მე მეორე დღეს ვიცულ ამ საწაცოს და მაკიაჟში კეთებ. დილით ყველაზე ადრე დგება დედა, ნუ ჩვენ გძინავს. ძალიან კარგად თამაშობს სპექტაკლებზე. ნუ ორივე მომიტანს, ორივეს კარგად აკეთე. კარგი წამყვანიც არის და კარგი მსახიობიც. მე ყველაზე მეტად მამასთან მიყვარს ლოტოს თამაში და ხანდახან რაღაც თამაშები მოაქვს და ერთად თამაშობ ხოლმე და კიდე მიყვარს, როცა მასწავლის ველოსიპედზე კატაობას. ძალიან მხიარული, იმიტომ რომ ხანდახან რამეს რო ვამბობ, მე მაგაზე იფიქრებს ხუმრობებს. ეტლი, აიკი, მეფე, დედოფალი. კუ, ნუ ფეხბურთის თამაში ვიცი, იცი ერთხე. ეზოში ვიყავი, ამდენი რამდენი იყო? 13, 13. დედამიწა როგორია? 84. ჩემი აზრით დედამიწა არის კაი. და მეყვარს ძალიან. კონტინენტები, ცა, ოკეანე. ხალხი არ ცხოვრობს. დედიკო, დედამიწას რეალო. დელფინების მასწავლებელი მინდა გამოვიდე. მე ზვიგენის მასწავლებელი. ჩემ მასწავლებელს ნათი. ნათი ეს არის. მე ორი მასწავლებელი. მე სამი. ჩვენც მე ხორცი კიდე რა მოგწონსო? შეიძლება მოგწონს გითხარია ბატონო? კიდაობა. ამინდა გამოვიდნენ. არქიტექტორი. არქიტექტორი გამომგონებელი. მე დედას ნამცხვრის გაკეთებაში ვეხმარები. დედა ქართულ საჭმელებს აკეთებს, მამა რუსული, ინგლისური, ჩინური და ასე შემდეგ. რამინდა და ტელევიზიაში მუშაობა. ამწონს
განათებები და კანერები. მე თეატრო არის მომწონს. მე ამიყარს ხატვან გაფერადება. ორი ზღაპარი დაწერილი მაქვს და ეხა თავებით წერ და ისე მე 11 თავზე ვარ და ანუ ერთ გოგოზეა. ისე კი მომწონს, როცა კამერასთან ვარ. წაყვანობა ნორმალურია. მომწონს. მე ვუსურვებ, რომ ტელევიზორს ეთავდოყურებ. ერთად ვითამაშოთ, სათამაშოები გაუნაწილოთ. ბავშვებს ვუსურვებ, რომ ბედნიერები იყვნენ და ყველაფერი, ყველა სურვილი, რაც აქვს, რომ აუხდეთ. ბავშვებისთვის ჩემი აზრით არის, რომ არასდროს არ წავიდნენ მშობლები, რომ სუსახში იყვნენ. განათლებაც საჭიროა, იმიტომ რომ თუ არ ისწავლებენ, მაშინ არ ექნებათ პროფესია. ვუსურვებ ბავშვებს, რომ სკოლაში კარგი ნიშნები მიიღონ. იყვნენ უფრო ხალისიანები, მწვანე გარემოში იყვნენ, ბალახებით სავსე, ბუნებაში, ნუ სახლში ხანდახან. უსურვებ ბავშვებს, რომ უფრო ხალისიანები იყვნენ, გახარებულები იყვნენ, არასდროს მოიწყინონ. ყველას პირველ რიგში ნინოობას გილოცავთ, ასევე ბავშვებს ვილოცავ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. უსურვებ ყველა ბავშვს ჯანმრთელობას, მშვიდობას, ხალისიან და მშვიდობიან გარემოში ცხოვრებას. ყველას გილოცავთ ნინოობას და გილოცავთ ბავშვთა დღეს განსაკუთრებით პატარებს, გისურვებთ ლამას, ფერად, მხიარულ ბავშვობას და ბედნიერ მომავალს. გილოცავთ ბავშვთა დღეს. გილოცავთ. ამ სახალისო სიუჟეტის მერე მეც მინდა მივულოცო ყველა ბავშვს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და ძალიან საინტერესო თავგადასავლებით სავსე ცხოვრება ვუსურვო. ვუსურვებ ასევე ვულოცავ ასევე ჩვენს ტელემაყურებელს ნინოობას და წმინდა ნინოს მფარველობასა და შემწეობას გისურვებ.